Ყველა რაღაცნაირად ერთი და იგივე განცდა ჰქონდა, რომ უბრალოდ ეს მათი anti-LGBT რაღაც კამპანია ბოლომდე ჩაფლავდა. Მე შეიძლება დიდად არ მომწონდეს შესრულებაზე ნაციონალურობა აკეთებს, მაგრამ იდეურად ნაციონალურობა მოუგო ამ რაღაც დაპირისპირებაში ფასების უმუშევრობა, გასაგებად ნებისმიერ შემთხვევაში ფასები ხალხის უფრო მნიშვნელოვანი პრობლემაა და უმუშევრობა ვიდრე, რა ვიცი, LGBT რაღაცები. Და ნუ იფიქრეს იფიქრეს და სხვადასხვა რომ დააკვირდეთ ბოლო პერიოდი, ხშირად მომისმენია წასულში, რომ აი ოპოზიციის დღის წესრიგზე თავის დღის წესრიგს ვერ ქნისო და ბოლო პერიოდი სულ ოპოზიციის დღის წესრიგი იყო. აი თუნდაც თქვენი ტელევიზია ვაშ ხედა ამნისტიის პრობლემას, ხო ათობით ათასს ადამიანს ეხებოდა და ქართულში პასუხის კი ვერ გასცა. არც კი, არც არა, არა, უბრალოდ პასუხი ვერ გასცა. Da, გამოვიდა რომ უმუშევრობაზე ისინი ვერ შემოდიან დისკუსიაში, ამნისტიაზე ვერ შემოდიან, სასამართლოზე ვერ შემოდიან, ვერაფერზე ვერ შემოდიან, რაც მართლა მნიშვნელოვანია. Sadis LGBT გადაფარო, არაფერი არ გამოვიდა, აი უბრალოდ საერთოდ არაფერი არ გამოვიდა. Და ნუ ალბათ იფიქრეს რა შეიძლება ისე გავაკეთოთ, რომ მართლა ხალხი ავარდეს და რაღაც ხუბი დაიწყოს, იმიტომ რომ აი პარლამენტში იგრძნობა ეს, რომ როცა ნაციონალურ მოძრაობას გასაკუთრებით არ ჩხუბობს და რაღაც თავის დღის წესს მიყვება, ქოსე მარცხი რა ქნან. Ანუ ვიღაცას გალანძღავენ შეურწყფოს მიაყენებენ, იქნებ ვიღაც ავარდეს, იქნებ ვიღაცა მიჩხუბოს, იმიტომ როგორც კი ჩხუბი წყება, ყველაფერი გასაგები, იქ იციან, ვინცის ვინ უნდა იყვიროს, ვინ რაღაც უნდა რაღაც შეურწყფა მიაყენოს, ანუ როლების კი განაწილებული აქვს თქვენგან. ხოდა აქიდან გავდიდარე, მე მგონი ეს იყო აი მეტი ვერაფერი ვერ მოიგონეს და ისე რომ დაპირისპირება გაჩნდეს საზოგადოებაში. აქიდან გავდიდარე, ახლა პასუხი რა უნდა იყოს, თუ ამას დაფიქრდებით, ახლა ყველაზე კარგ შემთხვევაში არჩევნები აქვს 6 თვეში. დიახ. და თუ როგორც გავიხსენოთ, წინა წლის მაგალითი 2 თვე დაჭერდა, მათ შორის ევროპელების განცხადებების შემდეგ ნატოს წარმომადგენლების განცხადებას აკეთებდნენ, თუ გახსოვთ 2 თვე რომ ეს მუხტი გაზრდილიყო. ეს ხო იანვარში იყო ამაზე რაღაც პირველი ბრიფინგი გაკეთებული, ან დიდი ხანი ვიცოდით და ეს მზადება ხდებოდა. ამიტომ საბოლოო ჯამში ეს მუხტი უნდა გაიზარდოს. ხვალ მაინც არაფერი არ მოხდება, ერთ დღეში არაფერი არ ხდება. Da, ყველაზე ოპტიმალური იქნება, რომ გაბრაზებული ხალხი, რომელსაც რა მორჯერზე მოატყუეს, რა ვიცი, შეიძლება მივიდეს არჩევნებზე და არჩევნებზე სწორი არჩევნები გააკეთოს. ნებისმიერი არჩევნები გააკეთოს, რომელიც გაუხარდება ოღონდ არა იმ ხალხის, ვინც ამ კანონში ხარს. Და აქედან, მაგრამ თუ არჩევნებზე წავაგეთ და ისევ ქართული ოცნებაა, ხო ეს კანონი ყველაზე ნაკლებ პრობლემა ექნება ამ სამყაროში. Ანუ აი მაგათ ევროინტეგრაციაზე, ევროინტეგრაცია ხო გაჩერებული პროცესია, ყველა ველოდებით არჩევნებს. არჩევნების პუნქტი შესულდება, გაიხსნება შანსი შესულდეს სხვა პუნქტები. Თუ არჩევნების პუნქტი არ შესულა და ზოგადად შედეგი ისე დადგა, რომ სხვა პუნქტების შესრულების შანსი არ გაჩნდა, ესე იგი არანაირი მოლაპარაკება არ დაიწყება. ამიტომ აი ეს კანონი ამ შემთხვევაში არაფერს რადიკალს არ შეცვლის. მაინც საბოლოოდან ყველაფერი გაწყდება არჩევნებს. Და მე მგონი ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ რა შეიძლება ეს გაუფრთხილოთ ამ ადამიანების მუხტს და მივიტანოთ მაქსიმალურად არჩევნებს. Თუ ეხა ბუნებრივია ხალხი როგორც წინაზე თვითონ გამოხატავს დიდ პროტესტს, ეხა პარლამენტში შენს ზურგს უკან რო 100.000 კაცი დგას, უსხვანერად იქცევი. ვერ მეტის გაკეთების შესაძლებლობა ოღიშნებ, რაც მოხდა. მაგრამ თუ ეს არ მოხდა, ნუ ეს არის ტრაგედია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გასაგებია, რომ ის ხალხი, ვინც გამოდიოდა ქუჩაში ქართულოსნების ხარდამჭერებით მათ შორის, ისინი ხო არსად არ გაქრნენ. ისინი ჩვენ ქვეყანაში ცხოვრობენ. Da, კიდევ უკეთეს შანსი შეჭდება, რომ ქართულოსნებმა დაკარგოს ეს ხმები მაინც. აი იმ ქართულოსნების ამორჩევლები, რომელიც მარტში გამოდიოდნენ ქუჩაში. პირველ რიგში ბექაუდის შეშეს დაცხება, მე მგონი ეს არა უბრალოდ უძლებობა, მე მიმედი მაქვს, რომ ოდესმე გვექნება პოლიტიკური გარემო, სადაც ასეთი ქცევის შედეგად ადამიანი პოლიტიკურ კარიერას დაასრულებს და არც დეპუტატი იქნება და არც პოლიტიკაში, თუმცა დასტუმოთ არ შეიძლება და არაფერ არ მართლდება. მეორე, მე ძალიან ამაყივა, რომ კოტებს ვაუქმებთ, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს იყო სულად არასწორი კანონი, რომელიც უკან იდგა არასწორი მორალი. Da, ბუნებრივია, როცა გამიშთა შანსი ამის გაკეთება, ეს გავაკეთე. ამ განხილვებ მაჩვენა, რომელიც 2 დღე იყო პარლამენტში, რომ არანაირი კონტრარგუმენტი არ იყო გარდა რაღაც ისტერიისა და ტალახის როლის. Და მე პირიქით ძალიან შეგეკამათებოდით, მაგრამ სამწუხაროდ ეს როცა როცა იქნება შესაძლებლობა მისი ამონებით, ხო, მაგრამ მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ზოგადად პარლამენტში არიან დეპუტატები, რომელიც არაფერი კარგი არ გაუკეთებია. და რაღაც მე პირიქით რომ კარგ საქმეს აკეთებენ და პატივს სცემ. ამ დეპუტატებს შორის არიან ქალებს და კაცები. ჩვენ არ ყოფთ ქალებად და კაცებად. აი ეს სალომონას ხარ რომ აიო ქალები დეპუტატები. ჩვენ საერთოდ არ ვაჯგუფებთას, იმიტომ რომ ქალები დეპუტატები არიან ის ხალხი, ვინც ვერ მუშაობს. ქალი დეპუტატები არაფერს არ აკეთებენ პარლამენტში. არა, ასე არ იყო ნათქვამი და ზუსტად ამაშია პრობლემა, რომ მოსმენა რომ უნდა ხონდა დაიწყოთ და მოსმენა დაიწყოთ, გაიაზროთ, რასაც გეუბნებიან და ყველაფერს უსმენთ ძალიან. და მე შემიძლია ვთქვა, რომ მაგალითად, რა ვიცი, ქალო
Ma salomis, credan, aprilie, sargebeli, alomis, armina, chemina, calibzi, hoverga, orcele, mamas. Mi-am amintit un calibzi, hoverga, orcele, mamas. Italia, nu, hoverga, orcele, mamas. Italia, nu, hoverga, orcele, mamas. Ara, azri, azri. Udi uzar mazari, gamut sau obisnuit, inașe moi gonet, kalebis, kotabis, gauk, mebis, aucile bloba, dagavala, kartuma, ucneba, amaši gauk, soalet, mat, gapraveba, mati, centraluri, sarčevno, komisii, administrații, stanișnui, spirda, pir, Tanabari politicul uplebebi. Ai anțulebi șendec, uplebebi e cneva tanabari, dar are nere privilegii, ar dar ceva cu o demistație, sunt privilegii, ar isborotebi.